თუ ხართ სამთავრობო, არასამთავრობო ან სამოქალაქო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ან უბრალოდ გაინტერესებთ გენდერული თანასწორობა და ქალთა უფლებები, სახალხო დამცველის აპარატმა, გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით, თქვენთვის ონლაინ კურსი მოამზადა. Курси უფასოა და მისი გავლის შემდეგ თქვენ გეცოდინებათ გენდერის არსი და ძირითადი ტერმინები. Გაერკვევით ქალთა უფლებების დაცვის სამართლებრივ საკითხებში. Გაიგებთ რა გზები არსებობს ქალთა ეკონომიკური გაძლიერებისთვის. Курсის გასავლელად საჭიროა თქვენს კომპიუტერს ჰქონდეს შესაბამისი ტექნიკური მხარდაჭერა აუდიო და ვიდეო მასალით სარგებლობისთვის. Курси სამი მოდულისგან შედგება და თითოეულის გავლა შეგიძლიათ ნებისმიერ დროს, ერთმანეთისგან დამოუკიდებლად. Курсის ბოლოს გაიცემა ელექტრონული სერტიფიკატი, რომლის მისაღებადაც საჭიროა გავლილი გქონდეთ სამივე მოდული და თითოეულში სწორად უპასუხოთ დასმული შეკითხვების 80%-ს მაინც. Სერტიფიკატის ჩამოტვირთვა შეგეძლებათ 2 კვირის განმავლობაში, ვიდრე სერვერიდან წაიშლება. Შემოგვიერთდით კურსზე, რომელიც შედგენილია გაეროს ქალთა ორგანიზაციის ტრენინგ ცენტრის მოდულის მიხედვით და უკვე ჰყავს 25000 მომხმარებელი 200 ქვეყნიდან. გისურვებთ წარმატებებს.